კითხე ხმამაღლა შეცვალე მსოფლიო, აი ამ საერთო სლოგანის ირგვლივ ერთიანდება დღეს 30 მილიონზე მეტი ადამიანი 100 სხვადასხვა ქვეყნიდან. დღეს წიგნის საჯაროდ კითხვის საერთაშორისო დღეა და რა თქმა უნდა საქართველოს უერთდება უკვე მე-6-ით. და ეს არის ინიციატივა, რომელიც საქართველოს წიგნის გამომცემელთა და გამავრცელებელთა ასოციაციას ეკუთვნის. პანდემიიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ფორმატი არის ონლაინ ფორმატი და ონლაინ რეჟიმში განხორციელდება და მნიშვნელოვანია ის, რომ ყველა ადამიანს შეუძლია მიიღოს მონაწილეობა აი ამ საზეიმო დღესასწაულში შეგვიძლია ვთქვათ. სწორედ ამ მიმართულებით განვაგრძელოთ ახლა საუბარს ჩვენ სტუმრებთან ერთად, რომლებიც პირდაპირ ეთერში გვერდებიან. ზვიად კვარაცხელია, მწერალი, გამომცემელი და ასევე ალექსანდრე ლორთქიფანიძე, მწერალი, გადაცემა წიგნების თაროს წამყვანი. არიან ჩვენი სტუმრები. დილა მშვიდობისა, მეგობრებო. დილა მშვიდობისა და დიდი მადლობა, რომ დილას იწყებთ ჩვენთან ერთად. დღეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დღე ყველასთვის, ვისაც უყვარს კითხვა. მოგესალმებით. მოგესალმებით. ზვიად, პირველ რიგში თქვენგან დავიწყებ. პირველი შეკითხვა თქვენგან მექნება, ესეთ უფრო ზოგადი შეკითხვა, რა მნიშვნელობის დღე არის დღეს, თქვა საქართველოსთვის და მთელი მსოფლიოსთვის. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, ვფიქრობ, ყოველი ის დღე, როდესაც ჩვენ საჯაროდ აი ესე შეგვიძლია წიგნზე და მის მნიშვნელობაზე ვისაუბროთ, არის აუცილებელი და პირდაპირ შეიძლება ითქვას, რომ სასიცოცხლოდ აუცილებელი, იმიტომ რომ წიგნი, განათლება, ის რაც ამ ცნებებს უკავშირდება, არის აუცილებელი დღევანდელი დღისთვისაც და სამომავლოდაც და უნდა გახდეს ჩვენი ცხოვრების და ჩვენი დღევანდელი ყოფის აუცილებელი შემადგენელი ნაწილიც და პრიორიტეტიც შეიძლება ასე პირდაპირ ითქვას. ეს თუ ამაზე იქნება ბევრი რამ დამოკიდებული, თუ რამდენად აირჩევს სახელმწიფო ჩვენი ქვეყანა, საქართველოს მთავრობა წიგნს და ლიტერატურას განათლებას პრიორიტეტად. დღევანდელი დღე სწორედ ამის ერთ-ერთი ხელშემწყობი ფაქტორია, როდესაც ჩვენ წელიწადში ერთხელ გვაქვს კიდევ ერთხელ საშუალება, რომ ვისაუბროთ წიგნზე, საჯაროდ წავიკითხოთ წიგნებიდან ფრაგმენტები და ეს იყოს მასშტაბური მოვლენა მთელი ქვეყნისთვის და მთელი მსოფლიოსთვის მათ შორის. მოსწავლეებისთვის, სტუდენტებისთვის, მთელი მსოფლიოსთვის და არაერთი წიგნი გაცოცხლდეს დღეს. ანუ წიგნი, რომელსაც ჩვენ არ ვკითხულობთ, თუნდაც საჯაროდ, ის წიგნი არ არის ცოცხალი, ის წიგნი არის თავისთვის და ჩვენ შეიძლება ეს დავიწყებიდან გამოვიყვანოთ ეს წიგნი, არაერთი წიგნი და ჩავრთოთ ჩვენს ცხოვრებაში, თუნდაც სიმბოლურად, მაგრამ დარწმუნებული ვარ, არაერთი ჩვენგანი, არაერთ წიგნს, რომელსაც დრო არ ქონდა წლების განმავლობაში ან სხვადასხვა მიზეზით გადადებდა ხოლმე, მიუბრუნდება ხოლმე ამ დღეს. ან თავისი მეგობრის ნაცნობის მიერ წაკითხული შეიძლება სასიამოვნო ასოციაციათან მოგონებად გაუცოცხლდეს და კიდევ ერთი შესაძლებლობა მიეცეს, რომ ამ წიგნთან დაბრუნდეს. მე სიამოვნებით უსმენ ხოლმე ჩემს მეგობრებს, კოლეგებს, როცა წიგნებს ირჩევენ დღეს წასაკითხად, ან წინა წლებში ასე იყო და ბევრი წიგნი, რომელიც ჩემთვის ბავშვობასთან ასოცირდება ან სხვა საინტერესო ამბებთან და მოგონებებთან ასოცირდება, ხელახლა ცოცხლდება. ის წიგნები, რომელიც შეიძლება ყოველდღიურად არ გახსოვდეს, მაგრამ რაღაც ფიქრში ან გონების კუნჭულში შენთვის იყოს შენახული. ამიტომ ჩვენ ერთმანეთს გადავცემთ სწორედ ამ ესტაფეტას თუ შთაბეჭდილებებს, რომელმაც შეიძლება შემდგომ უფრო მნიშვნელოვანი სახე შეიძლება. კი ბატონო, და მინდა გთხოვოთ, რომ ჩვენი ეთერის მეშვეობით ჩაერთოთ ახლა პირდაპირ ეთერში აი იმ პროცესში და წაგვიკითხოთ ნებისმიერი რამზვიად, რაც მოგესურვებათ. დღევანდელი დღე ეძღვნება ბაჩანა ბრეგვაძეს უმნიშვნელოვანეს ადამიანს ქართული კულტურისთვის, სულიერებისთვის, განათლებისთვის. მან ძალიან დიდი წვლილი შეიტანა იმით, რომ ქართულ ენაზე თარგმნა ბევრი ენიდან, ფრანგულიდან, ესპანურიდან, რუსულიდან, იტალიურიდან მსოფლიო ლიტერატურის, მსოფლიო კულტურის გამორჩეული წარმომადგენლები. მათი ჩამოთვლა რომ დავიწყოთ ახლა
პლატონიდან მოყოლებული მაკიაველიმდე ან თუნდაც აი ამ წინვალე მოაზროვნემდე და პოეტამდე როგორც არის პოლ ვალერი დონ კიხოტე მისი თარგმნილია მისი თარგმანი არსებობს ქართულ ენაზე პატარა უფლისწული ერთ ფრაგმენტს წავიკითხავ იმ წიგნიდან რომელიც პირველად ძალიან მომწონს და მიყვარს ბაჩანა ბრეგვაძის მიერ თარგმნილი პოლ ვალერი მე მიყვარს ბავშვები ვინაიდან როცა ისინი ერთობიან როცა ისინი ტირიან ისინი ტირიან და ყველაფერი ეს ძალდაუტანებლად ენაცვლება ერთი მეორეს მაგრამ ისინი ერთმანეთში არ ურევენ სახეებს არც ერთ ფრაზას არაფერი აქვს საერთო მეორე ფრაზასთან ჩვენ კი აი ესეთი პარადოქსული და ძალიან მწარე აზრები არის პოლვალერის სამწიგში და სხვაც არაერთი კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. ზვიად, ჩვენ თქვენთან ერთად მასპინძლობთ სანდრო ლორთქიფანიძეს, რომელიც გველოდება ახლა უსმენდა თქვენ საუბარსაც და მინდა რომ მასთან გასაუბრებაც მოვასწროთ. მე ვიდრე სანდროსთან დავიწყებ საუბარს, მანამდე მაყურებელს მინდა შევახსენო, რომ დღეს ტრადიციულად აი ამ ძალიან მნიშვნელოვანი თარიღის ტრადიციული შემაჯამებელი ღონისძიება გაიმართება, სადაც გამოვლინდება და დაჯილდოვდება წლის წიგნის ქომაგი და მინდა შევახსენო ჩვენს ტელემაყურებელს ის ამბავი, რომ გასულ წელს ეს ჯილდო ერგო ჩვენს საამაყო და გამორჩეულ გადაცემა წიგნების თაროს, რომელსაც წარმოადგენს ამ შემთხვევაში სანდრო ლორთქიფანიძე. სანდრო, დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა, სანდრო. დილამშვიდობისა. სანდრო, თქვენთანაც პრინციპში იგივე შეკითხვა გვექნება, აი ზვიადმა ძალიან ბევრი ისაუბრა ამ დღის მნიშვნელობაზე და აღნიშნა ის, რომ არა მხოლოდ საქართველოში, არამედ მთელ მსოფლიოში ადამიანები ამ დღეს ერთიანდებიან, ხო? იდეაში ერთი იდეის გარშემო და რაც თავარია შეაქვთ საკუთარი წვლილი კითხვის პოპულარიზაციაში. შენთვის რა მნიშვნელობა და მოდი ასე ვთქვათ, ღირებულება აქვს აი ამ თარიღის აღნიშვნას? შეგიძლია გითხრა? და კიდე ერთ კითხვას დავამატებ, აი შენი გადმოსახედით, თქვათ, რამდენად ვუახლოვდებით თუ შორდებით წიგნებს, ну განსაკუთრებით ახალი თაობის წარმოადგენლებს გულისხმობ. ბევრი კითხვა მოგაყარეთ ერთდროულად და იმედია. კი ბატონო, გაგას კითხვით დავიწყებ, ჩემი აზრით უფრო და უფრო ვუახლოვდებით სწორედ იმას, რომ წიგნი იყოს ძალიან მნიშვნელოვანი ნივთი და არა მხოლოდ ნივთი, ერთგვარი მედიუმი ახალგაზრდებისთვის, თვითგანვითარების, განათლების, შემეცნების გზაზე და ვთვლი რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია ის რომ წიგნი უფრო და უფრო პოპულარული ხდება და ხდება ის საგანი რომელიც შეიძლება ახალგაზრდებმა ერთმანეთს აჩუქონ, გაუზიარონ, ვთქვათ, მას ისაუბრონ ბევრი, ეს ხდება ამ საქმეში ძალიან დიდი გამოსახულება აქვს წიგნების თაროს, სანდრო. მათ შორის შევიფერებ ამ შემთხვევაში მათ შორის ნამდვილად, იმიტომ რომ ხშირად მესმის ხოლმე ბავშვებისგან რომ დაინტერესდნენ წიგნების თაროდან გამომდინარე წიგნების კითხვით და აი რაღაცა ესეთი ცხოვრებისეული მოდელი შეექმნათ ამისგან. ამიტომ მე ძალიან მახარებს ეს ფაქტორი, რომ აი წიგნი სწორედ ასეთი მნიშვნელოვანი ნივთი ხდება არა მხოლოდ ახალგაზრდებისთვის, ზოგადად ჩვენი საზოგადოებისთვის და იმედი მაქვს, რომ ეს ტენდენცია ასეც გაგრძელდება. რაც შეეხება წიგნის კითხვის, წიგნის საჯაროდ კითხვის დღეს, ამას ზვიადმა მართლაც კარგად ისაუბრა ამაზე და მე უბრალოდ ერთ რაკურსს დავამატებდი, რომ ვთქვათ, წიგნის კითხვაზე როცა ვსაუბრობთ, ხო, ეს ერთგვარად ინტიმური პროცესი არის, როდესაც მკითხველი რჩება წიგნთან, მასა და ავტორის ნაწერს შორის რჩება ეს რაღაცა სივრცე, რომელიც ძალიან ჯადოსნურია, ძალიან სასწაულებრივია. თუმცა მეორე მხრივ წიგნის კითხვა საკმაოდ გაზიარებადი პროცესიც არის და როდესაც რაღაც ძალიან მოგეწონება ტექსტში, სულ გინდა რომ მეგობარს გაუზიარო, წაუკითხო და უთხრა რომ აი ნახე რა მაგარია, რა აღმოვაჩინე და სწორედ ამიტომ მე ვფიქრობ, რომ წიგნის საჯაროდ კითხვის დღეც ემსახურება იმას, რომ ამის დემონსტრაცია მოხდეს, ამის მაგალითის მიცემა მოხდეს და გაზიარება მოხდეს ხალხისთვის იმ საოცარი პროცესისა, რაც არის თავისთავად წიგნის კითხვა. შენ რას გაგვიზიარებ, სანდრო, დღეისთვის? მე ბევრი ვიფიქრე, თუ ცოტა ვიფიქრე, გადავწყვიტე ჩემი საყვარელი ქართველი მწერლის, ჩემი საყვარელი პოემის შესავალი წაგიკითხოთ, მოკლე შესავალი ოთარ ჭილაძის სინათლის წელიწადიდან. გამოჩნდა მიწა, ჩუმი და სველი, ფოთოლზე ფოთლის დაცურდა ლანდი და გამახსენდა რომ მთელი წელი აღარც ისმოდი და აღარც ჩანდი.
ხოლო ის წელი, ის ერთი წელი, რომელიც უკვე უკუნეც ერთვის, ჩემთვის გავიდა ძალიან ნელა და ღმერთმა იცის რა იყო შენთვის. ძალიან დიდი მადლობა. ეს იყო მწერალი და წიგნების თანხმოვანი სანდრო ლორთქიფანიძე, რომელიც დისტანციურად გვერდთვებოდა პირდაპირ ეთერში.